1986 წელი. ეს არ იყო ადვილი მოგზაურობა. საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ ჯავახეთში იმოგზაურა. ის ისევე როგორც საქართველოს ყველა რიგითი მოქალაქე გამშვე პუნქტში შეამოწმეს. შეამოწმეს მკაცრად, საგულდაგულო და დართეს ნება, რომ ისულიყო იქ, სადაც წმინდა ნინო მიგოცა. მოგვიანებით, 2 წელიწადში პატრიარქმა ნინო წმინდაში სახლი შეიძინა. Სახლი თავისი მისამართით, რომელიც მაშინ პირველად საუკუნეების მერე იმ ქართველთაგან მივიწყებულ წმინდა ადგილას ქართველი მეპატრონის არსებობას იუწყებოდა. მერე დაიწყო ყველაფერი: ლოცვა, შენება, დაკარგულის დაბრუნება და განცდა, რომ მესხეთ ჯავახეთით საქართველოა. განცდა, რომელიც მანამდე ერთადერთი ქართველის გარდა არავის ჰქონდა. ეს საქართველოს პატრიარქი ილია მეორე გახლდათ. მახათას მთა, ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის საზეიმო გახსნა. ქარი, სხვა ხალხში ერთადერთი სამთელი ანთია. ადამიანები უყურებენ ერთმანეთს და ბოლოს ყველას მზერა იმ ერთადერთ ჩაუქრობელ სანთელს ხვდება, რომელსაც უწმინდესი და უნეტარესი საქართველოს პატრიარქი ილია მეორე ჰქვია. ეს სასწაული დიდად არავის აგვირვებს. ისევ სხვა ხალხი ტაძრის ეზოში, თავდახრილი და ხელგაწვდილი უამრავი ადამიანი, თითოეული მათგანი მის შეხებას ელოდება, რათა სახლში იმედი წაიღოს. 90-იანი წლები, დანგრეული და დამწვარი თბილისი, დარდიანი სახეები ქუჩებში, დეპრესია. მისწერეთ ერთმანეთს წერილები, მოიფიქრა პატრიარქმა და მაშინ პატარა კონვერტებმა ოჯახების უფეროყოფაში ხალისი შეიტანა. უფრო ადრე კი 80-იან წლებში ტაძრებიდან ხატები სტუმრობდნენ ოჯახებს. სიწმინდის მასპინძლის კარი კი ყველა მსურველისთვის გაიღო. ადამიანები ერთად ლოცულობდნენ და ის ცივი სახლები თბებოდა იმ ბნელ დღეებში. მასთან მუდამ მომლოდინეთა რიგია. ყველას თავისი წილი სიყვარული მიაქვს პატრიარქთან. ყველაზე დიდ ტკივილებს იშუშებენ. ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ, მაგრამ მაინც უმკლავდებიან. ტრაგედიებს ებრძვიან. აღარ ბოროტდებიან. სიცოცხლის აზრს ინარჩუნებენ და მორჩილებით ელოდებიან იმ დღეს, როცა განშორებულ ბედნიერებას კვლავ შეხვდებიან. ვაშლები, რომელიც დიდ სინზია დალაგებული, ყველა მის სტუმარს ხვდება. ეს პატრიარქის საჩუქარია. საჩუქარი, რომელსაც ვერ გაიმეტებ მხოლოდ საკუთარი თავისთვის და აუცილებლად გაუნაწილებ ყველა ახლობელს, ვისაც კი მისწვდები. 1977 წელი, აღსაყდრების დღე. ხალხმა უცნაური სანახაობა იხილა. ჯერ კიდევ მზიან საღამოს მთვარის მკრთალი შუქი შეერია. ასე ჩამოდგა მზიანი ღამე, რომელიც ჩვენს გულებში სამუდამოდ დამკვიდრდა და სახელიც დაგვარქვა. პატრიარქ ილია მეორის ეპოქის თანამედროვენი.